ყურადღებით იყავით. რო შეგაქიობს კაცი, რა კარგი კაცი ხარ, რო დაგიწყებს ლაპარაკს, მახის გიგებს. უკვე მახი გამზადებული არის. შენ თუ გაები, უკვე შენი ბრალია, არ უნდა ეჭირო. საქმეება უნდა წარმოაჩინოს ადამიანი. თავისი ცხოვრების წესი უნდა ლაპარაკობდეს, რომ უყვარხარ. აი მაგალითად, ერთი მრევლი კი სულ გაქებს კეფერება, სულ შიგიძვრება. და არაფერს არ აკეთებს იმას, რასაც ეუბნება. აი გეუბნება, მამო, მაგრამ მიყვარხარ. და შენ ნათქვამს არ აკეთებს. არ უყვარხარ. მეორე არაფერს არ გეუბნება. მოვა უხმო დგას, წავა, წამოვა, აკვირდები, ყველაფერს ისე აკეთებს, რაც უთხარ. იმას უყვარხარ. სიყვარული ამაში ვლინდება. უჯერებ თუ არა იმ ადამიანს, ვინც გიყვარს.